Oops. I'm sorry. Ah! I'm sorry. არ მინდოდა მართლა. Hey, მეგობრებო, დღეს ვაგრძელებთ Among the Sleep. გავაგრძელოთ და პირველი სერია თუ არ გინახიათ. აქ სადმე დავტოვებ ზემოთ, ან ვიდეოს აღწერაში დავტოვებ ლინკს. შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ პირველი ნაწილი. ჩვენ კიდე გავჩერდით აი ამ ბნელ ადგილას და არ ვიცი რა უნდა გავაკეთო. რაღაც პაზლები უნდა გვეპოვა, როგორც მახსოვს. სადღაც მივდივარ, არ ვიცი სად. რა ხდება აქეთ აბა? ჩვენი დათვი სადაა ვაფშე? აა, სულ მყავს. კაროჩე, F-ს ვაჭერ და შემიძლია ჩავეხუტო და ამით უფრო დავინახავ. მოდი ჩახუტული ვივლი, გამინათე აქაურობა რა. ყველად ხო არ მყავხარ აქ? რა არის? აა, გამოსაწევი რაღაცა არის. კაროჩე, როგორც ჩანს, რაღაც პაზლები აქაც უნდა ვიპოვოთ. სადღაც ავდივარ. მოკლედ, ვინც არ იცის, ამ თამაშში უნდა ვიპოვოთ დედა ჩვენი, რაღაც ვითომ მოუვიდაო და უნდა ვიპოვოთ მისი მოგონებები. კაროჩე, მოგონებების საძებნელად მივდივართ. ანუ აქ რა მოგონება არ ვიცი მე. უფრო მეტი ვიდეოების დადებას ვაპირებ და რამოდენიმე დღე არ დამიდია ვიდეო, რადგან მე გაუცივდი, ძალიან მინდოდა ამ თამაშის გაგრძელება, მაგრამ ვერ ვიღებდი, რადგან ხმა მქონდა იმენა ჩახჩობილი, რასაც ქვია. ხო და ეხლა კარგად ვარ და აი დავჯექი გადასაღებად. აჰა, აქ ჩაქრა რაღაც, ეს ხო არ უნდა გადავაგდო. თუ აქეთ უნდა მივწიო პირიქით. დათვო სად ხარ? არაფერი არ ჩანს. აუ, ამით ძალიან ნელა დავდივარ. რაღაც აა, წყალში არ უნდა არა, ჯანდაბა, წავაგე. წყალში არ უნდა ჩავხდე. აა, იქ ზემოთ უნდა ავიდე სავარაუდოდ. აა, არა, ესე, უნდა ჩამეგდო. მეთქი რატო არ იწევა? კაი, გაიწიე. გაიწიე ბიჭო. აი, ოღონდ არ ჩავარდე წყალში გეხოცები. მიდი შვილო ხდე. აა, მეთქი ეს ადამიანი იყო. მეჩვენება უკვე რაღაცეები. მიდი, ახტი. კუბიკი. საინტერესოა რა, სათამაშოების აღება შეიძლება, მაგრამ რაც შემფეხებად მჭირდება, ანუ არ ვიცი. აა, ტედი, გამინათე აქაურობა. აი მე მგონი ყელმა არ გამიარა ჯერ ბოლომდე, რადგან ეს ულაპარაკო. წინასწარ ბოდიშით. აბა კიდე მანქანა. პაზლი! პაზლი ხალხო. რა არის? ვინ ლაპარაკობს? დედა ლაპარაკობს. ვინ ხარ? სად ხარ? ისე უნდა ავიდე სადღაც, მე გადავიდე. არ მინდა არსად ასვლა გავიშვით აქედან. კაი, ჯანდაბავალ. დიახ, რა, ბიჭო. აქ უნდა ჩავხტე. სად გამოვედი აბა? ეს აა დედის ხმა მესმის. ვაიცა, რა ხდება? საიდანა? აა, დედა ლაპარაკობს მამასთან და რაღაც საქმეებს არჩევენ. საით უნდა წავიდე? ჯანდაბა, ისევ წყალში ჩავხტი, დებილი ვარ, ხო? ანუ არაფერი ვისწავლე. სად ვარ აბა? და სად ჯანდაბაში ვარ, ყველა ადგილი ერთმანეთს რატო გავს ასე? აა, ეს უნდა გადავიდე. ოკიდოკი. გავიგე. მოიცი ეს გატეხილი რატოა? დედა რისი ხმები ისმის? რა ხდება? გამიშვით აქედან. რა ჩამიდო დედამ იმ ტორტში, ერთი მაინტერესებს ძალიან. მიდი აქ უნდა ხო. სწორად მივედი. ახლა დავდებ იმ პაზლს. იმედია ბოლოა. აუ. Это место. ეს ადგილი. Давай не будем тут задерживаться. აა, მოდი, დიდი ხანი აქ არ დავრჩეთ. მართლა? აჰა, ეს აქ ერთი დარჩა. აჰა, ეხლა აქეთ მივდივართ. კაი, გავიგე. საინტერესოა. რა ხდება? წყალი დალია ჭიდან. იმის მერე გახდა ასეთი გიჟი? აიმე. ეს სისხლებია? აღოდ არ მითხრათ რომ სისხლებია. დედა! ერთო. მაშინებენ რა ესენი. უყურეთ ამათ. დედი, სად ხარ? გავიდათე. აქაურობა. ფიქრობ აქ უნდა შევიდე. რა კაია როცა ასეთი პატარა ხარ, შეგიძლია ყველგან ჩაძვრე, გამოძვრე. ვაიმე. ეს ფეხსაცმელია, მეც მაქვს ეგეთი. ჰა, ფეხსაცმელი მოგპარე. ეს რაღაცები იღება, მაგრამ ტოკში არ მჭირდება, ეს რა არის? ჰოპა. არ ტყდება? აა, მივხვდი, ეს აქ უნდა გამოვწიო და გავაღო სახელური. აჰა. იზი ბიზი, როგორც გითხარი, ძალიან ჭკვიანი ბავშვი ვარ. 2 წლის ბაღანა. ვაიმე, რა ხდება? დედა, ვიშველე, რა ხდება? გავაღოთ. რა ხდება? ტედი, ტედი, სად ხარ? აშკარად სახურავი აქვს გასაკეთებელი. სადღაც ჯანდებაში მივდივარ. ლაბირინთები მომიწყეს აქ. აა, იმ ჭასთან გამოვედით. ის რა არის? პაზლი არის შიგნით. როგორ ამოვიღო? ვატრიალოთ. დაატრიალე ბიჭო, რა საშვები? ბიჭო, არ შვება. It's busy man. მაიტეთ აქეთ. უა, ეს მეორე რა არის? Let's see if it fits with the rest. ვინ ლაპარაკობს? რა ხდება? სადაა გასასვლელი ახლა მითხარით ერთ? გასაღები აქ უნდა შევტენო. აბა მანხეთ. წავედი აქედან რა. კარგად იყავით. დედა ისევ რაღაცები დაიწყო. ღმერთო! სად ვარ? ისედაც ცუდი ორიენტაცია მაქვს ამ ადგილას. სად ვარ? უფრო მიშხამებენ, ბიჭო, ვერ ხვდები სად წავიდე. სად ვარ? აუ, აშკარად დავიკარგე. ზღაბაკლია. აუ, მაგის დავარდნები ხო დამავიწყდა. ეს უნდა გამოვწიო? ალბათ. პაზლი ვიპოვე, კაცო გამიშვით აქედან. ვიღაც აკაკუნებს. ვინ აკაკუნებს? თავზე დაიკაკუნე. ჩემ თავს ხედავ. სტრინჯო ბაზან. გასაღები. რისთვის? კიდე ჩხუბის ხმა მესმის. დედა! ვიღაც მონსტრი. და ეს ცაივება. დავედით აქედან რა. გასაღები სად უნდა შევტენო? Please somebody tell me. ვინ დედა? რო ვარდები, გული მისკდება. არა. ეს ვინ არის? ვაიმე? ბიჭო, შევთან მოდის. What the hell? ამუთა დაჟე გავიქცე? ეგ დედა ჩვენი მეგონა. დემონი არის ხო გითხარით? დაჟე ყვირილიც არ შემიძლია, ამტკივა ყელი. არა! გაიცით აქედან. იცით რა, ჯობია ესე წავალ. ალბათ ეს დამალვის ადგილებია არა? ვიპოვე! ის ადგილი ვიპოვე! წადი აქედან, გეხვეწები. არა! გეხვეწები, არა, არ შევიჭამოთ. არა, ბალახში ვსივარ კაცო, როგორ დამინახე? როგორ დამინახა? ეგრევე უნდა გავაღო, დავახვიო იქიდან. ცოტა მალე. ადექი. მიდი მალე. მიდი მალე. გააღე! არ აღებს! ჯავტამამაკის დამერხა, არ აღებს! დებილობა, როცა იქ ხლამი მიჭირავს. მადლობა. წადი დროზე გამოწიე, გეხვეწები ცოტა მალე. მალე გამოწიე. ახტი. ასტრაფად. მიდი გამოიყენე. დავახვიოთ, მიდი გააღებ ბიჭო აქედან. გავიქცეთ და ეხლა რატო არ გამომეკიდა? ისედაც ვიკუკები ნუ ვარდები. გაიქეცი დროზე. გაიქეცი დროზე. გაღე. დედა. მომსდევს ის ვიღაცა გამოდის. სად ვარ? არ შემჭამოთ რა გეხვეწებით მით. აჭატაბად უყავარდები კაცო კიდარ შეგვიჭამოს. არა დაგვერხა. იქ უნდა ჩავხტე, იქ უნდა გადავხტე, მიდი. აჰა. ცოცხალი ვარ. ბოლო პაზლი. ავაწყოთ. მარტივი იყო. რა ბნელი თამაში გახდა. ხედავთ? არა, უნდა დავიბალო, მაგრამ სად? თითო. ამას შეხედეთ. სად შეთებაში დავიბალო? ხედავ? ეს ვინ დემონია? მერთო. სად უნდა გავიქცე? აზი არ ვარ ბიჭო, ლაბირინთებია ყველგან. გავიჭედე აქ როგორ გავიდე და ვიპოვე ადგილი, გასასვლელი ადგილი ვიპოვე. დროზე სადმე დაიბალე ბიჭო. სანამ არ დაგვერხა აქ. კაი, მეცე შევხედეთ რა ხდება. არა, მე აქ არ ვარ. გეჩვენება, მე აქ არ ვარ. ვიღადავებიან ესენი, ეგ რა თამაშია ასეთი? სად უნდა გავიქცე? ანუ არ ვიცი რა. არა, რაღაც ხვები ბასეს. რაღაც ვიპოვე. ეს რა არის? არ ეჭირება რა, ჩემ ფეხებია, აბა. არა! არა! გაიქცი. დაიფალე. დამ ყველგან დამსდევ. წაეთრიე. სანამ აგურია ჩაგარტყი თავში. დასეივება ღმერთო მადლობა. ო, ძლივს რაღაც გასასვლელი. გასასვლელი, მარე ეს კამი მიშლის. აა, დროზე, დროზე. დროზე მიდი. ფუჰ. Следующее воспоминание. შემდეგი მოგონებაო. ძლივს ღმერთო ლამის მოკვდი. რა მოგონებაა? რო რო Твоя книга? კითხულობდა. გეყოფა მწყურია, თქვა ბაჭიამ. კურდღელი ტიროდა და ტიროდა და ტიროდა იმდენი, რომ აავსო ცრემლებით ჭის ძირი. Bottom of the well. ეგა და ე კაი. კაი ჯანდო. ჯანდო შენ. უნდა ჩავხდე, აღმოუჩნდები ისევ ჯოჯოხეთში, ხო? უფ. ჯოჯოხეთი. Back. და მომენატრა. მინდა გითხრათ იმის შემდეგ. რა მაგარი იქნება, როცა ყველაფერი დასრულდება. Дни напролет. და ჩვენ ისევ ვითამაშებთ მთელი დღეები. კაი, ბოლო რაღაც დაგვრჩა, ხო? წიგნი უნდა ჩავდო აქ. აიღეთ და გავიშვით აქედან რა. ჩვენიერია კიდევ ერთიო. მოусმინე. Уже совсем близко. ჩვენ უკვე ძალიან ახლოს ვართ. მე Ох, она Горцнов. наверняка очень волнуется. ის ალბათ ძალიან ნერვიულობს. რა დემონს გავს ბიჭო? მასე არ ფიქრობთ? წამოდი საყვარელო დემონო, წამოდი. და გისვა მხრებზე. აბა, რა მელოდება? მეტი ისევ ჯუნგლებში არ ვართ რა. დავიღალე ჯუნგლებისგან რამე სხვა მომეცით. აუ, კიდევ არიან დემონები. ოს გამაკლია. აუ, ძალიან ბნელა. სადაა ჩემი ტედი? გამინათე. რა ხდება? აი ისევ ეგ შავი რაღაცეები, რაღაც შავი ასხია. უეჭველი დემონია. აა! აი ეს არაფერი არ ჩანს. ჯოჯოხეთში ვართ? ჩახვდე? უეჭველი მოკვდები. ხო არა? აა! Sorry, უნდა მეცადა. ნებ რაღაც კარი იქნება გასახსნელი. აჰა, ვიპოვე უკვე. აჰა. სად გამოვედით? აა, აქ რა არის? ვაიმე დედა. ბეკეკები, ბეკეკების დათვლა? რა არის და? აჰა, არ ვიცი. მაგაზე უნდა პლატფორმა არის, მაგაზე უნდა დავდგე. საყვარლობა. ჰე. ბავშვი ვარ, ამიტომაც შემიძლია ყველაფერი გავტეხო. მიდი ახტი, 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 აძვერი. ჩუქი ციმციმებს. ტედი, ტედის უნდა ჩავეხუტო. დედა, ვაიმე, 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 ვაიმე. ვაიმე არა. სად დავიმალო? სად დავიმალო არ ვიცი. დასამალი ადგილები არა. რაღაც არტისტი ცხოვრობს აქ. წიგნი. წადი აქედან. აჰა, წიგნი წაიკითხე. აქ უნდა შევიდე? სად ვარ? დედი? სად ხარ? სად ვარ? დედა, ვერ ხვდები, ვერ მაინც. აქ უნდა შევიდე? დამახსოვრება. აჰა. მივხვდი მეორე კარზში რა არის? აუ, ძალიან სტრენჯობა არის და უნდა ჩავხდე, ხო? არ მინდა. არ მინდა წავდი. გატეხილი ბოთლი. გავტეხავ. მაშინ აქ უნდა წავიდე. ჯანდავა. ამ ბნელ ოთახში. არ მინდა. ძალიან ბევრი კარია. აი მე აქ ძალიან ბნელა. აუ არა, აქ არ მინდა. აუ მომიწევს მანდ. აქ არ არის გასასვლელი. აი ტედი, მოდი აქ, სად ხარ? მშვენიერი ესე. წყნარად ვგრძნობ თავს. ერთო. აქ უეჭველი შემეშინდება, რაღაც უცებ გამოძრავდება. აი მე რამდენი ტანსაცმელია, რამდენი ხლამი გაქვთ რა. ისევ შავი ზეთიასხია. ჩემი აზრით ეს შავი ვიღაც ქალი დემონი არის დედაჩვენის წუხილი და იმედგაცრუება. რადგან ანუ როგორც თამაშიდან გამომდინარე გავიგე, მშობლები დაშორდნენ ძალიან ცუდად და ბავშვი დარჩა ესე მარტო დედასთან. ძალიან ისეთი ცხოვრებისეული და რთული მომენტი არის. ოპა, ეს დაკეტილია, გასახები მაქვს? არა, ინვენტარში არაფერი არ მაქვს. ბურთები მაქვს მარტო. ოპა, მაიცა. როგორ მივიდე მანდ? აა, ხო არ უნდა გავარტყა. ერთი ბურთები მაქვს აქ. ამას რო გავარტყა? არა? იქნებ იმას უნდა გავარტყა. აჰ. უ ჯანდაბა ძალიან რთულია. არა შანსი არა, მანდ ვერ მივაღწევ. როგორ მაიცა? ანუ როგორ რო ამიხსნათ არა? აა ბიჭო, გეთქვათ რომ ანუ სრულ არ ვიცოდი რა მანამდე ეს. მაიცა გაჩერდი ბურთო კაცო. ჯანდაბა მაგის. მივხვდი კაც, მივხვდი მაიცა. აი ეგ, აი ესე აქედან. აა! კაია, თამაშის ბოლომდე ვისწავლე მხოლოდ. ვაიმე, ახლა დამერხევა და ახვიეთ აქედან, კაცო. აჰა, დროზე კაყი, ყაპიტკებული კარი. წავედი აქედან, დედა. აქ არ, დედიკა, თუ დამერხა აქ. აა, კიდე ერთი რაღაცა არის, კაროჩე, ახლა ვარსკვლავი უნდა ჩავთო. კიდე რაღაცები უნდა ვისროლო? რა ხმარი? დებოდის ხმარი, რომელიც გვიახლოვდება. სად ხარ, დედი? ჩაგაგდო? არა, მან დარჩავალ. კაი, მაიცა. აჰა, იქ არის. კაი. გამინათე, აბა. რამეში მაინც გამომადგი რა. აჰა. იასნია. აქა? აა, კი აქ ზემოთ. მაიტ ეს ტაბურეტი აქეთ. აჰა, მივწიე. მოდი. აქ არ არის უჯრა. აქედან გავიდე? არა, მეორე მხარეს ვერ გავდივარ. მაინც აბა სხვაგან? ანუ აქ ისედაც ესე ავდივარ. ვერ გავიგე. აბა იქ უკან რო წავიღოთ, იქნებ მანდ იყო სადღაც დასადგამი. ჯო, არაფერი არ ჩანს. აუ, რატო დავარდა? აუ, მაგას ეხლა ვერ გავასწორებ. სად ხარ, ტედი, კაცო, არაფერი არ. აა, მაინც აქ არის რაღაც კარი, კაცო, ვერ შევამჩნიე. ეთქვათ, რომ აქ იყო კარი. აჰა. კაი. შვენიერია. ისევ გაიჭედა? აიცა დაგეხმარები. აა. ოპა. არა, არ მინდა უკან დაბრუნება. აგვიჩნდები. დედა, გაგიშდები ახტი, ბიჭო. აჰა, ეხლა მარტივად ავიღებთ ამ ვარსკვლავს. ოპა, აქ რა არის? მაიცა ვარსკვლავი ავიღო ჯერ. მაიცა, აქ ვერა. აბა სად? აუ, ეს ღამაკლი 1000 კარი. დედა! მადლობა შეთინგისთვის. არ მჭირდება ეგ. ბოულინგის ბურთი თუ რა არის? აუ, არაფერი არ ჩანს. მიდი, ტედი. მაინც ზემოთ რა ხდება? ოთახს ვხედავ ზემოთ. ვაუ. აა, სამზარეულოში დავბრუნდით. ისე მაცივართან მოვდივარ. თქვენ ჩემი იცით. ოპა, დანები, კარგ ადგილას მოვედი. რადგან არ ვიცი დედაჩვენის თავში რა არის. Apple. აა, მაიცა მე ხო სროლა ვისწავლე. აჰა. აა, კი იმას უნდა გავარტყა, კაც კიდე კაი არ დავხარჯე ყველა. Yeah boy. აა! სად არის კაცო? დედა! დემოდი არის. აქ, ქალო გაჩერდი. თავი დავანებე. დახვი აქ და ის რაღაც გაქრა. მაიცა, აბა სად მივიდე? არა, აქედან არ ჩავხვდები, შანსი არა. აქედან მომიწევს გასვლა. მილიონი კარი აქ. რას წვევი ბიჭო, რეებს აკეთებ? არაფერი არ არის ამ ოთახებში. აა, ის არის დამახსოვრება. ალბათ ეს იქნება. ვიღაც ტირის, ვიღაც დახრილი არის. ვიღაცამ სცემა? მერე ვიღაცამ ჩვენ გვიყვირა ალბათ. აა, ეს ქალი დემონი. აა! არა! გამიღეთ კარი! უფს! I'm sorry. აა! I'm sorry. არ მინდა და მართლა. რიტა. არ მინდა რომ მომკლას. წავიდე კი, არ ვიცი. კარი ვიპოვე. კარი ვიპოვე რა, მილიონი კარი არის, მაგრამ რომელი არის სწორი მე რა ვიცი. უეჭველი. ესენი თუ დამივარდება, დამერხევა. აა! თითა, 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 თითა. არა, სად არის კაცო, ჩავიკეტე თუ არა? აა! იქ არ ვარ. იქ არ ვარ. მე აქ არ ვარ. არ გამოვიდა ფრთხილად გავლა. უნდა წავწვე. სპეცნაზისავით გავივლი ესე. კარი უნდა ვიპოვო სწორი. ის არის? არ ვიცი, მაგრამ აუ არა, პროსტო ზემოდან გადმოვედი. მილიონი კარია რა, პონტია. აუ ტედი, გამინათე. არა მეშინია. კაი, ახლა გააჭვე. არ მჭირდება. კიდე ბოთლი. წადეთ აქედან, თქვენ ბოთლებით. სკამი. ოთახში. ლექსი უნდა მოვყვე თუ რა კიდე ჩემგან. აი მივხვდით, არანაირი ლექსი, წავედი აქედან. დედა, მე არაფერი გამიკეთებია მართლა. არაფერი გამიკეთებია. არა! არა! მე აქ არ ვიმალები. იცით რას გეტყვით ამ ბოთლებით? კაი, გავივლი ესე. აა! არაფერი არ ჩანს. დედა, მიშველე, კარი გააღე. ბიტი, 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 ბიტი. დროზე რატო? არა! არა! მე არ ვიყავი. Sorry დედა, წავედი უკან. კეფიცები არ ვიცი სად წავიდე. ყველა. გამოვედი? ნუ თუ. აჰა. ნუ თუ. ძლივს კიდე ერთი მოგონება. სპილო ჩემი საყვარელი ცხოველია. მათ აქვთ დიდი ყურები და გრძელი ხორთუმი. და შენ ჩემი პატარა სპილო ხარ. ხმასია. მართლა? მაიტა აქეთ. აჰა, მაიტა. ჩვენ გვაქვს ბოლო მოგონება. დროზე რა? რაიმე? აჰა. აუ, ისევ კარები. ეხურებით? აა, აქ არაფერი არა. კაი, აღარ მინდა ამ კარების ყურევა რა. დედა, რა არის? რა არის? ხვეთო არაფერი არ ჩანს. გადახდი, ვიდი ბოლო დროზე. არა. ბიჭო რა არის? დამიჭირა თუ რა ხდება? ვინ გიჟია ერთი მაინტერესებს. ჩვენი ტედი, ახ შე! ჩვენი დათვი გაანადგურა. საწყალი პატარა დემონი. ის რა მაგის ის მაქვს ხელი? რა უნდა ჩემგან? რა გინდა ჩემგან? რები არის? პოპკორნი დაცურავს. თუ დაფრინავს. ეხლა არა. Милая, не сейчас. საყვარელო, ეხლა არა. აბა როდის? სად ხარ დედა? მე ხომ გითხარი, ეხლა არა. გალოთ და დედა ჩვენი. დემონი გახდა, როგორც ჩანს. სად არის? ვაიმე. არაფერი არ ჩანს. ო არა. არა! გეხვეწები წადი სხვა ადგილას. ერთი ყლუპით. აა ის არ წაგართმევს ჩემგან. თუ იქნები კარგი, როდესაც დედა გეხვეწება, დედა ძალიან გაბრაზდება, ხოლო ეს არავის უნდა. მივხვდი, ხახდო. დედა ყვავს ლოთი სინამდვილეში. სმა დაიწყო, გალოთდა, გახდა დემონი. ან დემონი რა, ვგულისხმობ, რომ ძალიან ბოროტი გახდა და ჩვენც გვექცევა ძალიან ცუდად. ან მიხვდით და მამას უნდა რომ წაგვიყვანოს. აჰა. ესეც უნდა ჩავდოთ. ჩემი ტედი კაცო. მენატრება უკვე, ჩემი ტედი. მაინც არ იღება? აა, ხილაკები. როგორ დავაჭირო ახლა ერთდროულად? აჰა, ამას აქ დავდებ. აა, საყვარელო. ჩვენი ტედი. ბუპა ახლა გაიხსნება პორტალი. დედა? ჰა. ო, ჩვენ ოთახში ვარ. კულონი და ყველაფერი აქ გვაქვს. დედი არ მაქვს. დედი, იქნება აქ არის? სად არის ჩემი დედი? ისე ვარდება ჩე. აუ, გაღუნე ტვინი კაცო, იარე ნორმალურად. იარე კაცივით რაც ხარ. რაღაც კრიპი დასასრული იქნება. ალბათ. ლოთაბ დედა. აა, და შენ წამართვი ჩემი ტედი, ხო? აა, აუ მივხვდი, მოკლედ დედა როცა სვავს, გაწე ეგ ხამი რა. მერე დემონი ხდება, ძალიან ცუდად გვექცევა და გაგვიფუჭა ჩემი დათვი. Не подходи ко мне! ე ქალო გაწი ხელი. ბოდიში, მე არ მინდა და Я не хотела. კლამშია. ვინ აკაკუნებს? სადაა შესასვლელი გასასვლელი? აუ, ძალიან რთული სიტუაცია არის მართლა, ანუ ძალიან რთული სიტუაცია გადმოიცემა ამ თამაში. სად აკაკუნებდნენ? აა, აქ არის. კამში, თაკედა. გამარჯობა ჩემო საყვარელო. მოდი აქ. მამა ჩვენი ალბათ. Тебе нравится твой подарок? შემოგწონ შენი А что საჩუქარი. случилось с его лапкой? Не переживай. რა მოვიდა мы его მის починим. ხელთან. არა უშავს, ყველაფერს გავაკეთებთ. ეს იყო დასასრული ღმერთო. გაიგეთ რა მატყუარე იყო სულ თავიდან დასაწყისში. ის იმდენად კეთილი ჩანდა დედა ჩვენი. მაგრამ პრინციპში ჩვენ არ უნდა გავსაჯოთ, რადგან ან როგორც ჩანს ძალიან რთული ცხოვრება აქვს დედამის, რადგან ანუ ქმარს დაშორდა, დარჩა მარტო პატარა ბავშვთან, უვლის, ხო იცი უნდა იმუშაო, ის ეს და მოკლედ ძალიან რთულია და დაიწყო მერე სმა, გაბოროტდა, ცუდად ექცევა ბავშვს, რაღაც ნერვოზი ჭირს მოკლედ რა. და მამა ჩვენი ყოფილა ნორმალური და კარგი და კეთილი. ალბათ რაღაცის გამო ხო დაშორდნენ მაინც, ანუ არ ვიცით მოკლედ მთელი ისტორია და რამე, მაგრამ საინტერესო იყო, საინტერესო თამაში იყო. მე მომეწონა, იმედია თქვენც თუ მოგეწონათ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი თუ არ გაქვთ გამოწერილი, კარაჩე იცით რაც უნდა გააკეთოთ. ხო, ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში, ნახვამდის.